ნელ-ნელა მიდის ჩვენი საქმე წინ. ამ ძველ სარწყავს ვიღებთ გაკეთებულს, აი ეს უკვე 2-3 1500-იანი, სამი, ოთხი ცალი აქვს ჩართული, ვიღაცეების გაკეთებულია. მოკლედ და მერე აქეთ ამ დიდებზე ხო 3500-იანებზე, აი პატარებიცა აქ რა ჩართული რა. ამას ვიღებთ და ნუ ზოგადად კაროჩე დიდი ცალკე ირთვება, პატარები ცალკე ირთვება, იმიტომ რომ ესენი სხვადასხვა რაოდენობის წყალს აცხავენ. დიდი სხვა რაოდენობის წყალს აცხავს, პატარა სპრინკლერი სხვა რაოდენობის წყალს აცხავს. ნუ დავიწყებთ ახლა დამუშავება რა. ეს თითქმის ამოღებული გვაქვს, ეხლა განახებთ. აი ეს ვამუშავებთ ნელ-ნელა. ეს წინათ უნდა გადავამუშავოთ, აი ეს ამოყრილი ძველი კოინძარი ეს უნდა დავფორჩხოთ და გავიტანოთ. აი ეს ძველი კოინძარი არის და აი აქაც აი ესე მივყვებით და მთლიანად ვიღებთ და აქედან რასაც გამოვიყენებთ, გამოვიყენებთ. დანარჩენს გადავყვანთ.